სოფლის სახლი მანგლისში პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს დაბაში ტერიტორიული ორგანო გახსნა. სოფლის სახლში საჯარო და სამოქალაქო რეესტრი განთავსდება, რომელიც მოსახლეობას ადგილზევე მოემსახურება. დავით ბაქრაძისა და ადგილობრივების შეხვედრას თეთრი წყაროს მაჟორიტარი დეპუტატი, ასევე ქვემო ქართლის გუბერნატორი დაესწრნენ. თანდაბის მაცხოვრებლებს საშუალება ექნებათ აქვე ადგილზე მიიღონ ძალიან ბევრი მომსახურება, რისთვისაც მათ ადრე უწევდათ თბილისში სიარული. ეს შეეხება საჯარო რეესტრის მომსახურებას, ეს შეეხება სამოქალაქო რეესტრს, ძალიან ბევრ საბუთ და დოკუმენტს, რომელიც ჭირდებათ ადამიანებს ხშირად. და ეს სოფლის სახლი არის ერთი მცირე ნაბიჯი იმისთვის, რომ მოსახლეობის პირობები გაუმჯობესდეს და მეტი სარგებელი ქონდეს ხალხს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ სოფლის მოსახლეობისათვის, კონკრეტულ შემთხვევაში მანგლისელებისათვის, რომელიც ცხოვრობენ აქ და შესაბამისად იმ დასნობლებისათვისაც, რომლებიც ამოდიან. აი, მოდი სამუშევრობა გვაწოხებს ძალიანა, უფრო ყველაზე მეტათა. თორე, რო თქვა ცხრამები, აი ეს მთელი მანგლისის ახალგაზრდობა სამუშევრები არიან.